საჭირო როგორ არ არის? რისთვისაა საჭირო? რატომ? საჭირო იმის გულისთვის, რომ ძალიან ბევრი ჯერ ერთი სტუმარი მოდის, მეორეც ქალაქში რა, მეორეც სოფლის ხალხი ამოდის. ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ თან დროს აი ისეთი გაჭირვებაა, რომ ესე იგი დაეძებს და საწავიდეს არ იცის. და გარდა მაგისა, მე სადაც ვცხოვრობ, იმის გვერდზე, აი რო იტყვიან, ბოდიში და აყროლებულია იქ მოკლედ. ეს არის თეატრის გვერდზე. ბევრი ადამიანი არის მაგალითად, რომ გამოიყენებს. ანუ საჭიროა. საჭიროა კი აუცილებლად. უნდა იყოს და კარგ მდგომარეობაში. კი, რა თქმა უნდა, მოწესრიგებული. და ეხლანდელ სიტუაციას როგორ შეაფასებდი ამ მხრივ? ეხლა მეგონი ისეთი ადგილები არ არის. და თუ არის კიდე არ არის მოწესრიგებული. ქალაქში საჭიროა რომ იყოს და ჩემი აზრით კარგი იქნება. აუცილებელია შვილო, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ადგილობრივები ვართ და ასე თუ ისე ახლო ვართ ჩვენს სახლებთან და ამოდენად ტურისტი ჩამოდის და სულ იმას აკითხულობენ, ტუალეტი სად არის, ხომ არ შეგვიშვებთ და აი ეს შემდეგ და ჯერ პირველ რიგში მაგისთვის რა. რა აუცილებელია, როგორც ყველა ქალაქში როგორც საჭიროა მაღაზიები და ისეთ რაღაცები, ესევე საჭიროა ტუალეტები რა.